ადამიანი უნდა გაფრინდეს. გაბრიაძისეული ცათმფრენის გადაფრენა გუშინ საღამოს ქუთაისში თეთრი ხიდიდან შეგეძლოთ გენახათ. ასე მიაგეს პატივი ქართულ მწერალს, დრამატურგსა და რეჟისორს რეზო გაბრიაძეს, რომლის გარდაცვალებიდან 40 დღე გავიდა. ჰაერის ერთი მოძრაობა. ასეთი იყო იმ ღონისძიების სახელი, რომელიც რეზო გაბრიაძეს მიეძღვნა. თეთრ ხიდზე პერფორმანსის შემდეგ გამოჩენილი ქართული ფილმის შერეკილების ცათმფრენის რეკვიზიტის ანალოგი მოქანდაკე გიორგი კი კვაძემა აგო, ღონისძიების რეჟისორი რეზი ქაროსანიძია. საღამოს ქუთაისის მერი იოსებ ხახალეიშვილი, იმერეთში სახელმწიფო რწმუნებული ზვიერ ჩალამბერიძე და ქუთაისის მაჟორიტარი დეპუტატი პარლამენტში ზაზა ლომინაძე დაესწრნენ. ღონისძიება ქუთაისის მერიის ინიციატივითა და მხარდაჭერით გაიმართა. მხატვარი თეატრისა და კინოს რეჟისორი მწერალი რეზო გაბრიაძე 6 ივნის 84 წლის ასაკში გარდაიცვალა. ეს ქუთაისმა კიდევ ერთხელ გაიხსენა გენიალური რეზო გაბრიაძე, ადამიანი, რომელმაც შექმნა ქუთაისის სიყვარული, რომელმაც შექმნა ქუთაისის პლანეტა და დღეს გავიხსენეთ მისი აწარმოები, გავიხსენეთ მისი გმირები. დღეს ქუთაისშიც გაფრინდა ცათმფრენი, ასე რომ რეზო გაბრიაძე ქუთაისშია, რეზო გაბრიაძე ცოცხლობს. ამ დიდი შემოქმედის გახსენებას დიდი სიფაგიზით შევეხეთ, იმიტომ რომ ეს არის უმაღლესი შემოქმედება. ვეცადეთ, რომ ძალიან ფაგიზად შევხებოდით მის გენიალურ გმირებს და ძალიან სასიამოვნო იყო ამ პროცესში ჩართულობა. ქუთაისის მერის ინიციატივით გაკეთდა ეს ღონისძიება და ახალგაზრდები ვიყავით ბედნიერები, იმიტომ რომ ამ ფანტასტიკურ ქალაქში ამ ფანტასტიკური შემოქმედის გაცოცხლების შანსი მოგვეცა.